Eterchia Kurieri Samsadze, Ahalambeps, Tamar Urushadze Gagatsovt. Politicuri განცხადებები და კამათი პარლამენტში სამშაბათის პლენარულ სხდომაზე დარბაზში ტრადიციულად ისმოდა ურთიერთბრალდებები. Ოპოზიცია მთავარი აქცენტი ფასებზე და მიგრაციაზე გააკეთა. Მართლმა გუნდმა კი ოპონენტები საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობასა და ციფრებით მანიპულაციაში დაადანაშაულა. Ხალხის ძალამ კიდევ ერთხელ მოითხოვა ნაციონალური მოძრაობის როგორც დანაშაულებრივი რეჟიმის გასამართლება. Თითქმის 3 საათია სხდომაზე პოლიტიკური განცხადებები ისმის პარლამენტიდან მარიამ კოპალეიშვილი გვერდება. Maria Meterșihar. Tia, kamatis fonze tsari marta dges politikuri ganzkhadebebis sakartvelos parlamentshi urtiertpraldebebi ki gamoitsve natsionaluri mozdraobis tsarmomadgelebis gamoslebma. Natsionaluri mozdraobis titkmis qvela tsevri dges saubrobda mkholod ertadert sakitkhze da es iqo mokhalakheebis migratsia mati tkmit 800000-ze metma adamianma datova kveqana bolo tslebis ganmalobashi rats sagangasho statistika chepasda partiashi, tumtsa matam ganzkhadebebs tsunbrivia upasukhes umravlesobis tsarmomadgelebma, romlebmats kolega opos Deputatul deputatului ciprebit manipulația și da, dar așa urăște, magalitistul, mai ucanez, isrit, scobit, rom, magalita, dumneavoastră, obișnuit. Naționalul მოძრაობის დროს ქვეყანა 240.000-ზე მეტ ადამიანმა დატოვა და უკან აღარ დაბრუნებულა, რაც უფრო მეტად საგანგაშო სტატისტიკაა და როდესაც ისინი 800.000 მოქალაქეზე საუბრობენ, უნდა ახსოვდეს საზოგადოებას ის, რომ ამ 800.000 ადამიანში არიან მათ შორის ისეთი ადამიანები, რომლებმაც პოლიტიკური ან ბიზნეს ინტერესების გამო დატოვეს ქვეყანა, ან თუნდაც ტურისტული მიზნით და ისინი ქვეყანაში დაბრუნდნენ. Შესაბამისად, ახლა ყველა ამ ციფრებზე ხაზის გასმა უბრალოდ ციფრებით მანიპულაციაა უმრავლესობისთვის. Ratom იცლება ქვეყანა, რა იწევს მასობრივ ემიგრაციას. 800.000 საქართველოს მოქალაქე წავიდა საქართველოდან 2012 წლის შემდეგ. Ჩვენ ვითხოვთ პასუხს ხელისუფლების მხრიდან, ვითხოვთ პასუხს პირადად პრემიერის მხრიდან. Რა იწევს იძულებით ემიგრაციას? Როდესაც ვკითხულობთ, რატომ იზრდება ფასები, რატომ იზრდება კატასტროფულად ფასები საკვე პროდუქტებზე, რატომ იზრდება კატასტროფულად ფასი მათ შორის საწვავზე. Ჩვენს კითხვებზე ამ დრომდე მივიღეთ მხოლოდ დუმილი. Სპეკულირებთ, თქვენ თითქოს მიგრაციის პრობლემით ხართ შეწუხებული. Მანამდე არასოდეს არ გიხსენებიათ და სხვადასხვაგვარად საქართველოს გენოფონდზე პირდაპირი დარტყმა აქვს, სწორედ თქვენ მიაყენეთ მასში, როდესაც 24.000-ამდე გაზარდეთ პატიმარი და 70% იქ რეპროდუქციული ასაკის იყო და ეხლა თქვენ ვითომ დემოგრაფია გაწუხებთ. Თან გამოგაქვთ ტყუილი, აბსოლუტური ტყუილი, რომ თითქოს 800.000-მა მოქალაქე დატოვა ქვეყანა და უკანანავი დაბრუნებულა. Კერძო საუბრებში საზოგადოებას ვეულებთ, თითოეულ მათაგანს ვეკითხები, მათ შორის რა მონაცემი აიღეთ. Და ისინი ამბობენ, დიახ, საქართველოდან გავიდა 800.000 კაცი. ვეკითხები, უკან რამდენი დაბრუნდა? Არა, ამაზე არ ვამბობთ, ხო გავიდაო. Შეხედეთ, ჩემო კარგიბო, მეგობრებო. 800.000 ადამიანი 2012 წლიდან დღემდე გავიდა, მაგრამ ეს იმას კი არის უკანანავი დაბრუნებულა. Ამ ციფრში არიან თვითონაც, როცა პოლიტიკური ვიზიტით დადიან, არიან თვითონაც, როცა ტურისტული ვიზიტით დადიან, აქ არიან სასწავლებლად წასული, სამკურნალოდ, ბიზნეს ვიზიტებით, სხვადასხვა დელეგაციები, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, უკან აბრუნდება. Ეხლა გეტყვით ზუსტ ციფრებს, რეალურად რამდენი დააკლდა ქვეყანას. Როცა ნაციონალურობა იყო ხელისუფლებაში და ვიზალიზაცია არ იყო, ანუ გაადვილებული არ იყო გასვლა მოქალაქეების. Მაშინ ქვეყანაში უკან არ დაბრუნებულა, გასულს ნუ ითვლით, უკან არ დაბრუნებულა 257.000 მოქალაქე. საქართველოს იცლება. ეს არის რეალური საფრთხე. ამ რეალური საფრთხეს გამოსწორება შეიძლება მხოლოდ ეკონომიკის შეუმრულებით და ცხოვრების ზონის სწრაფი ამაღლებით, ხელფასების მატებით, ეკონომიკურ შესაძლებლობების გაზრდით. Ეს ვიდეო 2018 წელს ჩაწერა მიხეილ სააკაშვილმა და ის მაშინ საუბრობდა იმ თვით პრობლემაზე, რომლის წინაშეც დღეს უკვე ნამდვილად აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანა. დიახ, დიდი პრობლემაა ის, როდესაც საქართველო დატოვა 800.000-მა მოქალაქე. ჩვენი ქვეყნის მოქალაქები მიდიან ოჯახებიან ამ ქვეყნიდან. ეს არის დიდი პრობლემა. Და დიახ, ამის მოსაგვარებლად არაფერი გააკეთეთ, არაფერს აკეთებს ეხლაც. Იმედია, რომ მალე გადავალთ, არა უბრალოდ რაღაც
ლინების ჩვენებაზე პლაკატების, არამედ დამნაშავის მოძიებაზე, ამ დამნაშავის დანაშაულის მექანიზმების ხალხისთვის ახსნაში. Და მე ფაქტობრივად რაღაცა თვალსაზრისით გაჩნდება შანსი ჩვენ შორის კოორდინაციის. ოღონდ უნდა გადავიდეთ რეალურ მიზეზებზე. Ლოზუნგების სოციალურ საკითხებზე გადაერთვეთ, თითქოს ფასებზე და მიგრაციაზე დაიწყეს საუბარი. Ძალა, რომელიც პირდაპირ შემიძლია შევადარო ნაციონალისტურ, სოციალისტურ, ფაშისტურ პარტიას, როგორც ის ვერ გაკეთილშობილდებოდა და შემდეგ ვერ გააგრძელებდა პარტიულ მოღვაწეობას, ესევე უნდა მოექცეთ ამ მავნებელ ძალას. აქ ის კირკიტაძე რომ აჩვენებდა იმას სააკაშვილის გამოსვლას 2018 წელს, მანამდე სოზა სუბარმა წაიკითხა მისი გამოსვლა ნოემბრის, სადაც პირდაპირ აღიარებს, რომ ომი თვითონ დაიწყო. ამაზე პასუხი რა გაქვთ? Და მაგას პასუხის გაცემა მოუწევს, იქ რომ ზის კიდე დაემატება ბევრი წლები. ამ პასუხის გველობას ვერ აირიდებთ. თქვენზე აღარ მაქვს საუბარი. მე მაქვს იმ საზოგადოებაზე საუბარი, რომელიც კიდე ბედავს და ამ ხალხს როგორმე აღიქვავს, რომ როგორმე ხელისუფლებაში დააბრუნოს. არ გამოვა ჩემოძვირფასებ, მოეკ შეეგუეთ ამას. გასამართლება აუცილებლად მოხდება და მიუყვათ აბსაკმეს ბოლომდე და ეს რაღაცა ვიცი დავარცხრილი გამოსვლები ხა დამიწყეთ აქ ფასებზე საუბარი. რა ფასებზე მეუბნებით? გირგულიანს გეუბნებით მე? რობაქიძეს გეუბნებით მე? ამაზე რა პასუხი გაქვთ? არც გექნებათ პასუხი. მოგიწევთ გასამართლება. Დღეს კამათის კიდევ ერთი საგანი გახდა ასევე ხალხის ძალის ინიციატივა და უფრო კონკრეტულად კი სოზარ სუბარის განცხადება. ხალხის ძალის ლიდერი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა ეს პროცესები სასამართლოში გადაინაცვლოს და გასამართლდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, პასუხისმგებელი პირები ომში ჩადენილ დანაშაულებთან მიმართებაში. ასევე დღეს ამ განცხადებას უპასუხეს თავად ნაციონალური მოძრაობის წევრებმა, რომლებიც თვლიან, რომ უმრავლესობა ახლა ცდილობს, რომ მნიშვნელოვანი საკითხებიდან ყურადღება არამნიშვნელოვან საკითხებზე გადაიტანონ და ეს ჩანს მათი შეფასებით იმაშიც, რომ მაგალითად უმრავლესობის წევრებს არაფერი უთქვამთ, როგორც ამას ნაციონალური მოძრაობის წევრები ამტკიცებდნენ ოკუპანტ ქვეყანაში ჩატარებულ არჩევნებზე და კერძოდ იმაზე, რომ საარჩევნო უბნები გაიხსნა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ბუნებრივია, ამ ბრალდებას დარბაშივე უპასუხეს უმრავლესობის წარმომადგენლებმა. რატიონ ათამიშვილის განცხადებით, საგარეო საქმეთა სამინისტრო დაუყოვნებლივ გამოეხმაურა ამ ფაქტს და ამ ფაქტს ასევე გამოეხმაურა გუშინდელ ბრიფინგზე უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძეც. თემი დღევანდელი გამოსვლა ერთი ციტატით მინდა დავიწყო. განვახორციელეთ, თუ არა სამხედრო მოქმედებები აგვისტოს დასაწყისში, იმისთვის რომ აგვეღო კონტროლქვეშ აგვეყვანა ცხინვალი და სამხრეთ ოზეთის ის ადგილები, რომლებსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებდით. მე ადრეც ვაცხადებდი და ახლაც ვაცხადებ, რომ დიახ, ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ გვეწარმოებინა სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ეს სიტყვები ყოფილ პრეზიდენტს და ყოფილ მთავარსარდალს მიხელ სააკაშვილს ეკუთვნის. მან ეს თქვა არაპატიმრობის დროს, როცა მას, როგორც მისი თანაგუნდელები ამბობენ, დემენცია მგონება დაუბნელა. არც აგვისტოს ომის დღეებში ხელგონებაზე გაკეთებული წამოცდენაა. ეს მან თქვა ომიდან სამი თვის შემდეგ, 2008 წლის ნოემბერში, პარლამენტის საგამოძიებო კომისიის სხდომაზე. ანუ სააკაშვილმა ღია ტექსტით თქვა, რომ მან დაიწყო სამხედრო მოქმედებები, რათა კონტროლქვეშ აეყვანა ცხინვალი და სამხრეთ ოზეთის სხვა ადგილები. მართლა რო არ იყოს შემთხვევითი წამოცდენა, ამას მოწმობს ევროსაბჭოს 2008 წლის 2 ოქტომბრის რეზოლუცია, რომელსაც ხმა მისცეს საქართველოს პარლამენტის ნაციონალურმა წევრებმა. ყველაფერი, რაზეც ზემოთ ვილაპარაკი, არის უმძიმესი დანაშაული. სამშობლოს ღალატის უპრეცედენტო აქტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიძიოთ. და ბოლოს, რომაელი სენატორის კატონ უფროსის სიტყვებით დავასრულებ, რომ როგორც ის ამბობდა, რომ კართაგენი უნდა დაინგრეს, ისე გავიმეორებ, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გასამართლდეს, თუ გვიზარო ამ ქვეყანას მშვიდობა და განვითარება ღირსოს. იმის გათვალისწინებით, რომ ეგრეთ წოდებული არჩევნები ჩატარდა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მე არ მესმის ხმა არცეთი ჩვენი ოპონენტის, ქართული ოცნების დეპუტატისგან შეფასება, როგორ აღიქვავენ ამ კანონ დარღვევას და რა პასუხი აქვთ მათ ამ საკითხთან მიმართებაში. ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ტყეობაში მყოფი მოქალაქეები იძულებული იყვნენ მიეღოთ ამ ფარში მონაწილეობა და უკვე მერამდენეც საქართველოს ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით პასუხი არ გააჩნია. სრული ინფორმაცია გავრცელდა, რომ თითქოს ჩვენი ხელისუფლება არ გამოეხმაურა ოკუპირებულ ტერიტორიებზე საარჩევნო უბნების გახსნას. ეს არ არის სიცრუე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს
რომ პისიერად გავრცელა განცხადება და დაგმოეს ფაქტი და ასევე მოუწოდა საერთაშორისო პარტნიორებს შეფასებისთვის. Გუშინ იყო უმრავლესობის ლიდერის მამუკა მდინარაძის ბრიფინგი, რომელმაც ჩვენი ერთობლივი პოზიცია გავრცელა და ფაქტობრივად ჩვენი გუნდიდან წევრი არ დარჩენილა, ვინც ეს ოკუპაციის გაგრძელება საკადრისად არ შეაფასა. აი ამ პირობებში რას ემსახურება იმის თქმა, რომ თითქოს ჩვენგან განცხადებები არ მოусმენიათ, უკვე საზოგადოებამ შეაფასოს. Politicuri განცხადებები დარბაზში უკვე დასრულებულია, დეპუტატები რამდენიმე წუთში დღის წესრიგით გათვალისწინებული სხვა საკითხების განხილვაზე გადავლენ. Მადლობა პარლამენტიდან მარიამ კოპალეიშვილი გვერდობოდა. Დღეს პარლამენტში პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად კენჭის ხმა გაიმართება. Გადაწყვეტილება 76 ხმას სჭირდება, უმრავლესობას კი ამისთვის ხმები საკმარისი რაოდენობა აქვს. სალომე ზურაბიშვილის პოზიციას იზიარებს ოპოზიციის ნაწილი. Პრეზიდენტის ვეტო ანტისახელმწიფოებრივია სახელისუფლებო გუნდისთვის. Მართლ პარტიაში ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციასთან ერთად ცესკოს დისკრედიტაციას ცდილობს. Ქეთი ზანთარაია მუშაობს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ის კურიერს უერთდება. Ქეთი, ეთერში ხარ. Რამდენიმე წუთში უნდა შეეკრიბონ დეპუტატები პლენარულ სხდომაზე და უკვე შესვენების დასრულების შემდეგ დაიწყება პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით მსჯელობა. Როგორც უკვე აღნიშნეთ, პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მორი ვეტოს ამ შემთხვევაშიც დაძლევს საპარლამენტო უმრავლესობა და ეს გადაწყვეტილება უკვე სახელისუფლებო პარტიის მხრიდან მიღებული არის. რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი ამბობენ, რომ მართველი პარტიის ეს პოზიცია მათ არ გაკვირვებია, თუმცა კითხვები აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ცდილობს იმ ცვლილებების მიღება. Საქართველო ოცნება, რომელიც დაგეგმილი არის საარჩევნო კოდექსში, დღეს ოპოზიციამ იმ ბრალდებებსაც უპასუხა, რომელიც მათი მისამართით დღეს სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლების მხრიდან ისმოდა. Ქართული ოცნება აუცილებლად დაძლევს ვეტოს, რომელიც სამართლიანად გამოიყენა საქართველოს პრეზიდენტმა, მაგრამ ძალიან წუხართ, რომ ქართული ოცნება ვერ დაძლევს იმ რეალურ გამოწვევებს, რაც დღეს ჩვენი მოქალაქის ენაში, ვერ დაძლევს იმ დიდ პრობლემას და ვერ მოგვარებს, რომელსაც ჰქვია მასობრივი ემიგრაცია ამ ქვეყნიდან, ფასების ზრდა და ის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, რომელშიც არის ჩვენი ქვეყანა. დღეს პრეზიდენტს აქვს ცესკოს თავმჯდომარის წარდგენის უფლება, ოპოზიციას გვაქვს რაღაც პატარა უფლებები 90 ხმით დამტკიცებისა და გარდა ამისა ოპოზიციას ყავდა მოადგილე. Am ვეტოს დაძლების შემდეგ ეს ყველაფერი გაქრება და იქნება ერთპარტიული ცესკო, რომელიც საფუძველშივე წინააღმდეგება ევროკავშირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს. Prezidentis veto motivirebuli shenishnebit ar aris argumentirebuli kartuli otsnebistvis sakhelisuflebo partiashi dges atkves isits rom Salome Zurabishvilis mier khelmotserili dokumenti realurad aris natsionaluri mozdraobis gegmis natseli. Ეს არ არის ვეტო სამართლებრივი კონკრეტული მოტივირებული შენიშვნებით, არამედ ეს არის გაჯერებული კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის ინტერესებით. ამიტომ ჩვენ დავძლევთ ამ ვეტოს. რეალურად გვეუბნებიან იმას, რომ 5 წლის ვადით არჩეული თანამდებობის პირი არის ცუდი, ვინაიდან დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხი ვერ იქნება თურმე უფრო მეტი ვადით არჩეული პირს და მათი აზრით თურმე 6 თვის ვადით არჩეული პირი უფრო მეტად დამოუკიდებელი იქნება, თუ ვერასახელებს სალომე ზურაბიშვილი ევროკავშირის ვერცერთ ქვეყანას. ვერასახელებენ აპრობირებულ საერთაშორისო სტანდარტს. მაშინ როგორ ეწინააღმდეგება ჩვენ მიერ მიღებული კანონი ევროინტეგრაციის გზას? სამწუხაროა და ძალიან ძიმე სანახავია, როდესაც პრეზიდენტის ინსტიტუტი გადაქცეულია ნაციონალური მოძრაობის ინსტიტუტად. Абсолютно ტყუილი არის ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპონენტები, მავნებელი ოპოზიცია თავის ანასხლეტებით ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, შეეჩვიენ იმას და კარგად იყენებენ ინსტრუმენტად ეუთო ოდირი და საზოგადოება შეყავთ შეცდომაში, თითქოს ჩვენ ვეწინააღმდეგებით. Რაც შეეხება ვეტოს დასაბუთებული არგუმენტებით წარმოდგენა პარლამენტის წინაშე, ვერ დავინახეთ ვერც საპარლამენტო მდივნის გამოსვლაში პრეზიდენტის და ვერც ოპოზიციის. მათ მხოლოდ ერთ-ერთი სულელი ჰქონდათ, გადადებდათ, რომ კარგავენ თავიანთ პოლიტიკურ თანამდებობას და ისინი აპროტესტებენ იმას, რომ ქართული ოცნება ცდილობს, რომ პოლიტიკისგან დაცალოს ცენტრალური საარჩევნო კომისია, რაც ფიქრობ არის აბსოლუტურად უარგუმენტო. Და შეგახსენებ კიდევ ერთხელ, რომ დეპუტატები დღეს რამდენიმე წუთში სალომე ზურაბიშვილის რიგით მეხუთე ვეტოს დაძლევისთვის ემზადებიან.
მადლობა ქეთი ზანთარა იაგორცობოდა პარლამენტიდან. Vetos dazlevas alternativa araqs atsxadebs premier-ministri Irakli Qobakhidzis ganxadebit Salomezurabishuls da opozitsias Surtsesko chixshi darches rats mat ar gamouvat. Ეს არის ერთგვარი ჩიხი შექმნილი ცესკოში, იმიტომ რომ წელიწადნახევრის წინ არიან არჩეული 6-თვის ვადით ცესკოს მოქმედი თავმჯდომარე, ცესკოს ორი წევრი. Ეს არის ერთგვარი ჩიხური მდგომარეობა. Ის კანონპროექტი, რომელიც მიიღო პარლამენტმა თავის დროზე, მე როგორც პარლამენტის წევრი ვიყავი ჩართული ამ კანონპროექტის შემუშავებაში, ითვალისწინებს ჩიხიდან გამოსვლას. ცესკო არ შეიძლება დარჩეს ჩიხში. Სალომე ზურაბიშვილს და რადიკალური ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებს უნდათ, რომ ცესკო დარჩეს ჩიხში. Რა თქმა უნდა, საპარლამენტო უმრავლესობას ვერ ექნება ეს სურვილი აქედან გამოსვლას. Dinare, alternativa vetos dazlevas bunebrivi arap. Imisatvis, rom shesuldes Eurokavshiris 9 punktidan 1-1 punkti, romelis ukavshirdeba sakartveloshi tavisupali samartliani gamartuli archonebis chatarebas, autsilebelia am vetos dazleva. Ქართული ოცნება ფსევდოლიბერალური იდეოლოგიისგან დაცვის შესახებ კანონპროექტს მიმდინარე კვირას დააინიცირებს. კანონპროექტის შინაარსი სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი. Უმრავლესობის წევრებმა დღეს ოპონენტები კიდევ ერთხელ გააკრიტიკეს და თქვეს, რომ უკვე რამდენიმე კვირაა უშედეგოდებიან ამ საკითხზე მათგან პოზიციის დაფიქსირებას. Ოპოზიცია კი ისევ დუმს და ამბობს, რომ შეფასებებს მხოლოდ მას შემდეგ გააკეთებს, რაც კანონპროექტს გაეცნობა. Ერთი კანონპროექტი არ არსებობს და ამიტომ არასერიოზულია საუბარი. Ar arsebuli კანონპროექტის ხარდაჭერაზე, ან არ ხარდაჭერაზე. Მეორე, ჩვენ გვაქვს შეტანილი კანონპროექტი LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ. Ჩვენი კანონპროექტი გულისხმობს კანონმდებლობიდან წლების მანძილზე, რაც შედიოდა გენდერის სიტყვა, როგორც გენდერის ამოღებული იყოს, რაც შინაარსს უსვის ბევრ მუხს, ბევრ სხვა კანონში. Და თუ სრულად აქვს დაუჭირონ ჩვენ კანონპროექტს ხარი. Propaganda არის ყველა ცუდი. Რამდენი ხანია, ამბობთ რომ ჩავერთვებით, აგებართ, მოდით ხალხო, არ ვიცი, მეტი რა უნდა თქვა. Დია ყველა პროპაგანდა ცუდია, განსაკუთრებით ბავშვების წინააღმდეგ მიმართული პროპაგანდა. Თავარი პროპაგანდისტი არის ოცნება. Მოუწოდეთ ჩვენ პარტიებს, რომ საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინათ, ნახეთ, რომ უკეთეს შემთხვევაში გაექცნენ პასუხს. Uare შემთხვევაში დადგნენ ზუსტად პროპაგანდის მხარეს. Ასე რომ საერთო ჯამში ამ შემთხვევაში პასუხიდან გაქცევაც ნიშნავს პროპაგანდის მხარეს დადგომას და ფაქტ ნახეთ ჩვენ რაც იყო ამისი მიზეზი. Ესეც გამოვლინდა შემდეგ ერთ-ერთი NGO-ს კორესპონდენციიდან, რომ როგორც ჩანს ეს არის საერთო ტაქტიკა, რომელიც შეთანხმებული არის ოპოზიციას, რამდენიმე NGO-ს და ზოგიერთ დონორს შორის, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ელოდებიან მითითებებს, როგორც კი ექნებათ მითითებები, რომ რა ხაზით უნდა შეუტიან ამ საკითხს, ზუსტად ისევე მოიქცევიან. Რამდენიმე დღეში ნახავთ უკვე სინქრონში ალაპარაკებულ, კოორდინირებულ კამპანიას, რომელსაც ერთი დირიჟორი ეყოლება. Მე პირადად არ ვარ ჩართული კანონპროექტის შემუშავებაში, თქვენ იცით, რომ ეს იყო საპარლამენტო უმრავლესობის ინიციატივა, თუმცა აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის ის შფოთვა, რომელიც აქვს საპარლამენტო უმრავლესობას, არის ნეგატიური ტენდენციები მსოფლიოს მასშტაბით და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ნეგატიური ტენდენციები დავასხიოთ. ამისათვის, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა შეუძლია შექმნას მყარი გარანტიები. Მთავარია, რომ საქართველოს კონსტიტუციის პრინციპები შესაბამისად და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტები საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში კარგ გზაზე აცხადებენ სლოვენიის და ლატვიის პირველი დიპლომატები. ევროკავშირის გაფართოების არის მთავარი თემა ევროპარლამენტში მიმდინარე შეხვედრებზე. ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტზე პირველად მოიწვიეს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას რამდენიმე ქვეყნის საგარეო უწყების პირველი პირი დაესწრო, რომლებმაც დეპუტატებთან ერთად გაფართოების საკითხებზე იმსჯელეს. Გაკეთდა განცხადებები, რომ ახლა ევროკავშირისთვის გეოსტრატეგიული მნიშვნელობა აქვს გაფართოებას, რომ ყველა ქვეყანამ, ვისაც სურს გახდეს ორგანიზაციის წევრი, უნდა იცოდეს, რომ ეს ვალდებულებების შესრულებაზე დაფუძნებულია. მინისტრებმა მიმართეს წევრი ქვეყნების ლიდერებს რეგიონში არსებული ვითარებიდან გამომდინარე და აჩქარდეს ევროკავშირის გაფართოების ტემპი. Პარალელურად ევროპარლამენტში ევრონესტის შეხვედრა იმართება, რომელშიც ქართული დელეგაციაც მონაწილეობს. Თამარ ნუცუბიძეა კურიერის ეთერში. თამარ, რამდენად აქტუალურია ევროპარლამენტში გამართულ შეხვედრებზე ევროკავშირის გაფართოების საკითხი?
მიმდინარე წელი არის გლობალური არჩევნების წელი, მათ შორის რამდენიმე თვეში აქ ევროპარლამენტშიც გაიმართება არჩევნები და მიუხედავად ამისა დღის წესრიგი პოლიტიკური მაინც არის აქტუალური და მათში ევროკავშირის გაფართოება სწორედ პრიორიტეტულია. დღეს პირველად საგარეო კომიტეტმა გამოიყენა ფორმატი, რომლის მიხედვითაც მათ აქ მოიწვიეს ევროკავშირის წევრი ქვეყნების სხვადასხვა მინისტრები, პირველი დიპლომატები და მათგან აინტერესებდათ ქვეყნების პოზიცია ევროკავშირის გაფართოებაზე, რა ტემპით მიდის ეს პროცესი და როგორ ხედავენ, როდის შეიძლება იყოს შემდეგი გაფართოების ტალღა. მინისტრებმა ისაუბრეს თავისი ქვეყნებიდან გამომდინარე, გზავნილი ყველა მათგანის იყო ერთი, რომ ახლა სწორედ აქტუალურია ორგანიზაციის გაფართოება და ეს არის გეოსტრატეგიული იარაღი ევროკავშირის ხელში, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული, რადგანაც გაფართოება სჭირდებათ არა მხოლოდ იმ ქვეყნებს, ვინც აფიქსირებს პოზიციას, რომ სურთ გახდნენ ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრები, არამედ თავად ორგანიზაციას, იმისთვის, რომ დაიცვას უსაფრთხოება. მინისტრებმა აღნიშნეს, რომ აღარ უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ნაცრისფერი ზონები და ამისთვის საჭირო არის ამ ქვეყნების ინტეგრაცია, თუმცა თავის მხრივ აღნიშნეს, რომ ქვეყნებმაც უნდა შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები იმისთვის, რომ მალე მოხდეს მათი ევროკავშირში გაწევრიანება. საუბარი საქართველოზეც იყო, ყველა მიესალმება, რომ საქართველო გახდა კანდიდატი ქვეყანა და ახლა საჭიროა შემდეგი ნაბიჯების გადადგმა. რუსეთის აგრესია ორი წლის წინ არ დაწყებულა. მან თავისი სახე გამოავლინა 2008 წელს საქართველოსთან, 2014 წელს უკრაინასთან და ახლა მთელ ევროპას ემუქრება. აქვს სრულმასშტაბიანი ომი, ხოცავს ბავშვებს და არღვევს ყველა საერთაშორისო სამართლის კანონს. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის. ამისთვის კი ჩვენ ივნისის ბოლომდე უნდა გადავდგათ ქმედითი ნაბიჯები ევროკავშირის გაფართოების საკითხთან დაკავშირებით. ეს შეეხება არა მარტო უკრაინას და მოლდოვას, საქართველოსაც, რომელსაც კანდიდატის სტატუსი აქვს მინიჭებული. იმედი მაქვს მოლაპარაკებების სწრაფ ტემპში გაგრძელდება და ევროკავშირი გადაწყვეტილებებს მალე მიიღებს. ფიქრობ, გეოსტრატეგიული მნიშვნელობის საკითხია გაფართოება, ძლიერი და ერთიანი ევროპა. ჩვენ აღმოსავლეთ პარტნიორებთან და დასავლეთ ბალკანეთთან ერთად გვინდა ძლიერი ევროპა, რადგან ვხედავთ, რაც ხდება მსოფლიოში. ულოცავ საქართველოს მნიშვნელოვან ნაბიჯს. ზოგი შეიძლება ამ ნაბიჯს სიმბოლურადაც მიიჩნევდეს, თუმცა აქ მთავარია, თუ როგორ შესაბამისობაში ხარ ყველა აუცილებელ კრიტერიუმთან, როგორ ატარებ რეფორმებს და აუმჯობესებ ხალხის ცხოვრებას. საქართველო კარგ გზაზეა. სლოვენია თავის გამოცდილებით ყოველთვის მხარს დაგიჭერთ. მე ვხედავ საქართველოს მომავალს გაერთიანებაში, თუმცა ყველაფერი ქვეყნის ქმედებებზეა დამოკიდებული. მოხარული ვარ, რომ ვხედავ ევროპის მხრიდან რეფორმებს და მოლაპარაკების დაწყების პროცესს. კარგი იქნება, თუ ეს პროცესი ივნისში ქვეყნების ერთ ნაწილთან დაიწყება, მათ შორის უკრაინასთან, მოლდოვასთან, იმედი მაქვს ბოსნია-ჰერცეგოვინასთანაც. ველით ასევე საქართველოს, რომ ამ პროცესში წინ წაიწიოს. ევროკავშირი თავის მხრივ ცდილობს აღმოსავლეთით ქვეყნებს დაეხმაროს გაერთიანებაში მოსახვედრად. ჩვენ ვართ გაერთიანება, სადაც ღირებულებებია მთავარი. ლატვიამ თავის დროზე ბევრი რეფორმა გაატარა იმისთვის, რომ ევროკავშირში მოხვედრილიყო. ვიმედოვნებ, გაფართოებისთვის 2030 წელი რეალური დროა. საბოლოოდ ეს პროცესზე და ინდივიდუალურად წევრ ქვეყნებზეა დამოკიდებული. რამდენადაც ისინი სწრაფად იმოქმედებენ, იმდენად დაჩქარდება დრო. ევროკავშირის გაფართოება ერთ-ერთი მთავარი საკითხია ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის მორიგ შეხვედრაზე. აქ ევროპარლამენტში ახალი რეალობა შეიქმნა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტისთვის, მაშინ როდესაც სამი ქვეყანა უკვე არის კანდიდატი და ამ ასამბლეაზე საუბარი სწორედ ამ ახალი რეალობიდან გამომდინარეა, როგორ უნდა შენარჩუნდეს აღმოსავლეთ პარტნიორობის პროექტი და პარალელურ რეჟიმში სამი ქვეყანა, საქართველო, მოლდოვა და უკრაინა, როგორ უნდა უფრო მეტად სწრაფად დაუახლოვდნენ ევროკავშირს. მზადდება რეზოლუციის პროექტიც, რომელშიც საუბარი ამ თემებზეა. ასევე საქართველოსთან მიმართებით მაგალითად ხაზგასმულია ის, რომ რუსეთმა უნდა შეასრულოს ყველა საერთაშორისო ვალდებულება, უნდა დატოვოს ოკუპირებული ტერიტორიები და გარდა ამისა მისალმება არის, რომ საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი და რომ საქართველომ უნდა გააგრძელოს რეფორმები, რათა შემდეგი ნაბიჯი გადადგას ევროკავშირში. Ищи да сахловат.
Euronestis politicuri comitetis parglepsi, șemșavebulia rezoluției proiecti, romășit, siritadat sau bariaris ucrainis, mimert rusetis agresii, scavlenaze, Europis regionze, tag solita partnerobis politica, zarat fonda, ce întavari interesi am rezoluția standacau și repitarisis rom sacartolos agitri, o satanadut asahuli, șesabamisat, carcoul șes orebebit arvat ginet, da asahulia rezoluției text și rat fonda, mișnelovanierum, sacartolu arter ce scurat. Მიღმა და შესაბამისად იყოს საუბარი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, ამ შედეგებზე, რასაც ისახდენ საქართველოს უსაფრთხოების არქიტექტურაზე. Dreptul euronestei sa parlamentul asamblei politicuri, economicuri, da energeticuri comitete bisecreba, hualki ucva gai marteba plenarul iskdoma romelzec, kenču sukrian, soret ajam rezoluții proiect. Madloba, Tamar Nucubidze, saubrob da kurieris eterši. Da sultanatos generalurim divnis vizitis sakartveloši. Jens Stoltenbergi, Tbilisi saartašeriso aeroportidan sakartvelos sagareo sakmeta ministrma gaciva. Ilija Darčešilova gen divans madloba gadauchada sakartveloši stumrobistvis da agnišnja rom es viziti ahal impuls šestens sakartvelo natos omkhriv urtiertobebs. Vizitis parglebši Jens Stoltenbergma šehoda gamarta sakartvelos premjerministran da prezidentan. Es misi meotkhe viziti iqo sakartveloši. Vizitul conda talian sa intereso componente bi, samușa o format și conda și sa zleu globa gangul, hila čueni on hruitan am șolobis dinamica, mumovali nabije bi, ta picro prom, am un hruitier tobe bistuis, es vizite iho, talian auțilebelda, talian mișolova. Talian mișolova nek i deverti vizite ca horcil, da, na to zgera un divnis batone Jens Stoltenberg is Tbilisi. Განსაკუთრებით ამ მნიშვნელოვან და რთულ ვითარებაში, რომელიც არსებობს ზოგადად როგორც რეგიონში, ასევე მსოფლიოში, ისევე როგორც ვაშინგტონის სამიტის წინ. Ჩვენ გუშინ როგორც ფორმალურ, ასევე არაფორმალურ ვითარებაში სადილზე მოგვეცა იმის საშუალება, რომ გაგვეულო ყველა მნიშვნელოვანი საკითხი და ბრიუსელში დაბრუნებისთანავე ვაგრძელებთ მუშაობას იმ კონკრეტულ როგორც პრაქტიკული თანამშრომლობის, ასევე პოლიტიკური მნიშვნელობის ელემენტებზე. Radahmarebas ucaus America Sakartvelos, ratom araqs kveqanas shtatebtan uvizo mimosva pirdapiri frenebi da tavitsupali vaqoba. Saparlamento umbralesoba da opozitsiis natsili mtavar aktsents tsamkhriv strategiul partnerobaze aketebs. Mati ganmartebit kveqnisvis mishnelovania Amerikasan urtiertobis kidev upro gaghmaoba. Bolo 30 tsilis ganmalobashi shtatebi Sakartvelos 6 miliardi dollari daekhmara. Khalkhis zalashi atskhadebe rom khelisuflebashi kartuli otsnobis mosvlis shemdeg Amerikuma dafinansebam 1.15 miliardi dollari sheadgina დანაც 200 მილიონზე მეტი 2008 წლის ომის შედეგების ლიკვიდაციისთვის გამოყოფილი სპეციალური დაფინანსების თანხა იყო. ამერიკული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი 700 მილიონ დოლარზე მეტი კი NGO-ების საქმიანობას, მათ შორის სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიებს მოხმარდა. Როდესაც პარტნიორულ ურთიერთობებში ერთი პარტნიორი დაიწყებს საუბარს მხოლოდ იმაზე, რომ მე შენ დაგაფინანსე ამდენით და შესაბამისად შენ პრეტენზია არ უნდა კონდეს, უკვე ნიშნავს იმას, რომ როგორც პარტნიორ შენ არ გიყურებს და გიყურებს როგორც ვასალს. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ის, რომ 2 მილიარდზე მეტია დაანგარიშებით იმ ჩვენი ჯარისკაცების მონაწილეობა მიღებული მსოფლიო მისიებში, სამშვიდობო მისიებში, რომლებსაც ჩვენი ბიჭები ნატოს ჯარისკაცებთან ერთად გადიოდნენ. Და ამ ხალხმა თავისი შრომა გაიღო სიცოცხლის ფასად და როდესაც შენ ამას პირდაპირ გვაყვედრი და ამბობ, რომ 30 წლის განმავლობაში 6 მილიარდი დახარჯე და აქედან უამრავი დაიხარჯა სწორედ იმიტომ, რომ საქართველოს იდენტობა გამქრალიყო, საქართველოში სუვერენიტეტი შელახულიყო და მართლმსაჯულება წაგეღო, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ როგორც პარტნიორი მე არ მიყურებ. Შეერთებული შტატების დახმარება არის. Მათ შორის ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრში COVID პანდემიის დროს რომ დიდი როლი გაწია. Მათ შორის განათლებაში, როდესაც უამრავი სტუდენტი დაფინანსებით მიდის შეერთებულ შტატებში. Მათ შორის ქართულ ჯარში, რომელიც ქვეყნის თავდაცვის უნარობის ფაკულტეტია და მათ შორის ქვეყნის დემოკრატიაში და დემოკრატია გვაქვს საერთო ღირებულება ჩვენ და შეერთებულ შტატებს და ეს არის ჩვენი გაცხადებული ინტერესიდან გამომდინარე დახმარება და არა თავს მოხვეულობა. Თუ ამ მოცემულობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ქართული ოცნება და მისი დანაყოფია, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ანტიდასავლური და ანტიამერიკული განწყობების შექმნა ხელოვნურად მიმდინარეობს.
წლის მანძილზე რაც საქართველოს თავისუფლება გამოაცხადა, ამერიკა არის მთავარი მხარდამჭერი საქართველოს თავისუფლების აღიარების და ტერიტორიული მთლიანობის და აღიარების პოლიტიკის მსოფლიოში. ეს არის დასაფასებელი, რაც შეეხება ფინანსებს, მე ვიცი რომ დაახლოებით 4 მილიარდამდე დახმარება აქვს გაწეული წლების მანძილზე და სწორედ ამერიკის მიერ დახმარებებით არის ჩატარებული თავის დროზე სამბაჟო, სასაზღვრო და სხვა რეფორმები, ფუნდამენტური რეფორმები. Გვაქვს ეს სურვილი, რომ ქართულ მეგობრობას და იმ მეგობრობის ქართულ ხედვას, რომელსაც ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენს პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყანას, შესაბამისი საპასუხო ნაბიჯები მოხდეს. რაც შეეხება ამერიკულ დაფინანსებას, აქაც სამწუხაროდ დღეს კვლავ არის გამოწვევა, რომ ნაწილი ამ დაფინანსების არის დამალული. მაგალითად, ნედი, ამერიკის დემოკრატიის ფონდი, არასაჯაროებს თავის ხარჯებს, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ მოუწოდე ამისკენ, მათ შორის შეხვედრების დროს, მალავენ, ჩვეულებრივად მალავენ, თუ რაში ხარჯავენ ისინი ფულს, და მერე შემდეგ აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს ფული არის პოლიტიკური ფული, მიედინება პოლიტიკური პარტიებისკენ და სხვადასხვა ორგანიზაციების პოლიტიკური აქტივობებში იხარჯება ამერიკელი გადასახადის განახლების ფული, რაც არის როგორც ქართული კანონმდებლობის დარღვა, ისე ამერიკული კანონმდებლობის დარღვა. სამწუხაროდ დღემდე ვერ მივახციეთ, რომ ეს ფული, რომელზეც ახლა საუბრობენ, და სამწუხაროდ ცოტა არ იყოს და დაყვედრების ხასიათი აქვს ამ ყველაფერს, ხომ, რომ ეს ფული იყოს საჯარო საქართველოს მოქალაქეებისთვის. თუ კი ეს ფული იხარჯება ქართული ხალხის საკეთილდღეოდ, მე მგონი არ არის ქართველი ხალხი ბრბო და მე მგონი აქვს უფლება იცოდეს, თუ რაში და როგორი ხარჯება ეს ფული. ასეთი რუსული მეთოდებით ფულის ხარჯვა საქართველოში უნდა დასრულდეს. ინოვაციური სტარტაპის სტატუსის მქონე კომპანიებს 3 წლის განმავლობაში ყველა გადასახადი გაუნულდებათ. მთავრობის გადაწყვეტილების შესახებ პრემიერ-მინისტრმა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოს 10 წლის საიუბილეო ღონისძიების გახსნაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. უწყებამ სამომავლო პროექტების პრეზენტაციაც გამართა. ირაკლი ყობახიძის განცხადებით საქართველოში ინოვაციური სტარტაპის სტატუსიც განისაზღვრება და მთავრობა შესაბამის კანონპროექტს უახლოეს მომავალში დაინიცირებს. მთავრობის მეთაურმა სააგენტო საქმიანობაზე ისაუბრა და დადებითად შეაფასა შედეგები. პრემიერი ამბობს, რომ საგრანტო პროგრამების ფარგლებში დაახლოებით 38 მილიონი ლარი დაფინანსდა 200-ზე მეტი ინოვაციური სტარტაპი. საგრანტო პროგრამების ფარგლებში დაახლოებით 38 მილიონი ლარი დაფინანსდა გლობალური მასშტაბის პოტენციალის მქონე 200-ზე მეტი ინოვაციური სტარტაპი. შედეგად ბენეფიციარებმა დააგენერირეს 9.5 მილიარდი ლარის ოდენობის კერძო ფინანსური სარგებელი და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, შექმნეს 3000 ახალი სამუშაო ადგილი და მითხოვთ, რომ ეს არის ძალიან შთამბეჭდავი შედეგები, რომელიც აქვს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს. სააგენტოს ხარდაჭერით საქართველოს შემოვიდა მსოფლიოს ტოპ 3-ში, შემავალი აქსელერატორი 500. ეს ფაქტი საქართველოს როგორც რეგიონული ინოვაციური ჰაბის როლს უსვამს ხას. საქართველოში განისაზღვრება ინოვაციური სტარტაპის სტატუსი და ამ სტატუსის მქონე კომპანიებს 3 წლის განმავლობაში ყველა გადასახადი გაუნულდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა. საქართველოს ეკონომიკის გლობალური კონკურენტუნარიანობის და სამეცნიერო პოტენციალის მაქსიმალური გამოყენების მიზნით განისაზღვრება ქვეყნის 3 ძირითადი ტექნოლოგიური მიმართულება. პირველი, დღევანდელ მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის განვითარების გარეშე გლობალურ კონკურენციაში ღირსეული ადგილის დამკვიდრება უნებლია შეუძლებელია. ამ ახალ რეალობაზე საპასუხოდ განათლების, ჟანდაცვის, სოფლის მეურნეობის სხვა მიმართულებებით ხელოვნური ინტელექტის დანერგვაზე სამუშაოდ შეიქმნება სპეციალური სამეცნიერო ჯგუფი. შემდეგი საკვანძო მიმართულება ფაგები. მოგეხსენებათ, საქართველო ამ ტექნოლოგიებში არის პიონერი, აქვს ქვეყანას ფაგების კვლევის თითქმის საუკუნოვანი გამოცდილება. დღეს, როდესაც სოფლიოს მასშტაბით განსაკუთრებით იზრდება ფაგებზე მოთხოვნა, საქართველოს შეუძლია სოფლიოს შესთავაზოს მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური პროდუქტები ამ მიმართულებით. და ბოლოს, აგროტექნოლოგიები. აგრარულ სექტორში საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილია დასაქმებული. სააგენტო მიზნად ისახავს ახალი სამეცნიერო ტექნოლოგიური პროდუქტების შექმნას, რომლებიც ქართულ ფერმერებს პროდუქტიულობის და კონკურენტუნარიანობის გაზრდაში დაეხმარება. ეს დევანდელი მომენტი არის ძალიან საყურადღებო. პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით ჩვენ საზოგადოებას გავაცანით უმნიშვნელოვანესი ინიციატივები, რომელიც სტარტაპ ეკოსისტემას კიდევ უფრო გააზიარებს ქვეყანაში და უფრო მნიშვნელოვანიც ინოვაციებს და ტექნოლოგიებს ხელს შეუწყობს. განვითარდება საქართველოში კვლევის და განვითარების მიმართულება და ის დაინერგება და მჭიდროდ იქნება დაკავშირებული რეალური ეკონომიკის სხვადასხვა დარგთან. ეს ინიციატივები ფიქრობ, რომ არის რევოლუციურიც, თამამად შეიძლება ითქვას. მალე კანონმდებლობაში აისახება.
ხდება და ვფიქრობ რომ შემდეგ საშუალოვადიან პერსპექტივაში ქვეყნის ეკონომიკაში გადამწყვეტ როლს ითამაშებს. დღეს იყო საკმაოდ შთამბეჭდავი პრეზენტაცია, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ეკონომიკის სამინისტროს და დღევანდელმა ღონისძიებამ კიდევ ერთხელ ცხადყო ის გარემოება, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ორიენტირებულია ინოვაციებზე და ასევე წარმოდგენილი იყო ის გეგმები, რომელიც აქვს საქართველოს მთავრობას ინოვაციების ხარდაჭერის კუთხით. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, ავიაკომპანია Red Wings რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით დამატებით ფრენების დაწყების თაობაზე ქართული მხარისთვის არ მიუმართავს. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ავიაკომპანიის მიმართ სანქციები არ არსებობს, მათი ხომალდების შესაბამისობაშია მოთხოვნებთან და თუ კომპანია მიმართვას გააკეთებს, მან შესაძლოა ნებართვა მიიღოს. დავითაშვილის თქმით, საქართველოში სანქცირებული ავიახაზები არ დაფრინავენ. არეპარებოდა ფაქტებს და ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჟურნალისტური ეთიკა იყო დარღვეული. წერილი სამინისტროში და სააგენტოში არ შემოსულა, ეს ერთი. მეორე ფაქტი, ასეც რომ იყოს და ცალმხრივად ვიღაცას წერდეს, ეს რა შუაშია ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო ან ლევან დავითაშვილი. ეს არის შესაბამისად მიზანმიმართული ცილისწამება და სიტუაციის დაძაბვა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. ეს ერთი ნაწილი. მეორე ნაწილი ახლა რაც შეეხება ფრენებს. ჩვენ ამ ფრენებზე ჯერ არ გაგვიცია თანხმობა, იმიტომ რომ ასეთი მომართვა არ შემოსულა სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში. საქართველოში სანქცირებული ხომალდები და ავიახაზები არ დაფრინავენ. საერთაშორისო პრინციპების შესაბამისად ყველა კომპანიას აქვს ძალიან მარტივი ურთიერთობა სამოქალაქო ავიაციის საზოგადოებასთან. სამოქალაქო ავიაციის საზოგადოება იღებს თვითონ გადაწყვეტილებას სამინისტროს ჩარევის გარეშე. ეს არ არის პოლიტიკური თემა. Ucurăt curierii sam sadze. Reclamă șemdec. Pirda pireter și obrundăpici. Irakli Kobakhidze, UFC-ის ჩემპიონს ილია თოფურიას შეხვდა. პრემიერმა სპორტსმენს გამარჯობა მიულოცა და აღნიშნა, რომ საქართველოსა და ქართველი ხალხისთვის მისი გამარჯობა საამაყო და მნიშვნელოვანია. მთავრობის მეთაური ილია თოფურია სამომავლო გეგმებითაც დაინტერესდა და მას წარმატებები უსურვა. პრემიერმა ხაზი გაუსვა, რომ ესპანეთის მოქალაქეობის მინიჭების პარალელურად მნიშვნელოვანია, რომ მას შეუნარჩუნდეს საქართველოს მოქალაქეობაც. Irakli Kobakhidze იუსტიციის სამინისტროსა და პრეზიდენტს მიმართავს ყველაფერი გაკეთდეს ილია თოფურიასთვის მოქალაქეობის შესანარჩუნებლად. UFC-ის ჩემპიონი, რომელიც საქართველოში პრემიერ-მინისტრის მოწვევით ჩამოვიდა 21 მარტს საქართველოს ლუქსემბურგის საფეხბურთო მატჩზე, საჩემპიონო ქამარს წარადგენს. ხარია რომ ილია თოფურია შემოსული საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ეს გულშემატკივრებისთვის, გუშინ ახეთ როგორი დახვედრა მოუწყეს ილიას, ეს არის იმუნიციების გაგრძელება, რომელიც მოყვა მის წარმოდგენილ წარმატებას, ფართო წარმოდგენილია, როდესაც ამ პატარა ქვეყნის შვილი წარმომადგენელი ამხელა გამარჯვებას მოიპოვებს და მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო ილიას, არის ფართო წარმოდგენილი წარმატება, მე ხარია რომ დღეს თავრობის კანცელარიაში ცნობას მიძლებთ ილია თოფურიას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ილია თოფურიას ჰქონდეს საქართველოს მოქალაქეობა, მას მიენიჭა სხვა ქვეყნის მოქალაქეობა, თუმცა არ ამგონია რომ ეს გახდეს დაბრკოლება საქართველოს მოქალაქეობის შენარჩუნებისთვის, ამიტომ მინდა მოუწოდო როგორც იუსტიციის სამინისტროს, ასევე პრეზიდენტს, რომ ყველაფერი გაკეთდეს მოქალაქეობის შესანარჩუნებლად. ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, თითოეული გულშემატკივრისთვის და ეს მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, თავად ილიასთვის. დრო გავიზიარე ბატონ პრემიერთან, დიდი მადლობა მინდა გადავხაროთ თავისი დროისთვის, მთლიან საქართველოს გუშინელი დახვედრისთვის, ყველანაირ მოვლენას გადააჭარბა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ორივე ქვეყნის მოქალაქეობა შევინარჩუნო, საქართველოს მოქალაქეობა და რავი, უდიდესი მადლობა ყურადღებისთვის ყოველთვის. 19 მარტი სოციალური მუშაობის მსოფლიო დღეა. მიხელ სარჯელაძე სახელმწიფო ზონის სააგენტოში იმყოფებოდა. ჯანდაცვის მინისტრმა პროფესიული დღე სოციალურ მუშაკებს მიულოცა ის სააგენტოს მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. სოციალური მუშაკის როლის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მათ მხარდაჭერას დაპირდა. ქვეყნის მასშტაბით სააგენტოში 263 სოციალური მუშაკია დასაქმებული. ისინი მომსახურებას უწევენ ძალადობის მსხვერპლ ბავშვებს და მათ ოჯახებს, ხანდაზმულებს, შიშემოპირებს, ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე არასრულ წონებსა და ოჯახში ძალადობის მსხვერპლ მოქალაქეებს. მინდა ყველა სოციალურ მუშაკს ამ უმნიშვნელოვანესი ფუნქციის განმახორციელებელ ადამიანებს მადლობა გადაუხადო მათ მიერ გაწეული შრომისთვის, სამსახურისთვის,
და იმავდროულად, რა თქმა უნდა, უსურვო საუკეთესო ყველაფერი, წარმატება უსურვო, ისინი ყველაფერს ამას იმსახურებენ იმის გათვალისწინებით, რომ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი საქმე, რომელსაც ეს ხალხი ემსახურება. Სოციალური მუშაობის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის თითოეულ ინდივიდს, სხვადასხვა თემს თუ მოსახლეობის ყველა კატეგორიას დაეხმაროს იმაში, რომ ისინი სრულად იყვნენ ინტეგრირებული საზოგადოებაში და იყვნენ ფუნქციონირებადი. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოში ამ ეტაპზე დასაქმებულია 263 სოციალური მუშაკი. ჩვენ წარმომადგენლობა გვაქვს საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში, გვაქვს 11 რეგიონული ცენტრი და თბილისის საქალაქო ცენტრი არის მათ შორის ერთ-ერთი. Generalul procurori turc colegas șehta Irakli Chotadze Behir Shahins procuratura și mindinare reforme bise să aibă informații miețoda. Tavis mkhriv Turkadis generalurma procurorma kartul kolegebs misi uzqabis gamotsdileba gauziara. Mkhareba sisqli samartlebrivi tanamshonobis sakitxebi ganxiles da gamotkves mzaoba tanamshonobis gagzelebasa dakoshirebit. Halebi poliția și șina găsacvetă ministris modgilem conferenții zgaxna și miigă monățileoba. Conițebas Americii selci zdaestru. Mizani cal samartal damțoltaș ce s-a zleblubă bizgadzilereba de mătii motivației samagleba. Conferenția șina găsacvetă sa ministrosa da Americii sahamtipul departamentis antinarcoticului da samartal damțal organoiptan tanemșonlobis artăcerizo biurus tanemșonlobit sa cartoloșiu cu metert mete țelia tardeba. Americii s-au alcios tanertat, și ne-a găsit cu samisru, m-a spus la conferință, s-a romelit să-i spună, va mi-a găsit cu trebuie mai atlubă ca de uhado, hanișul lui Honis, s-a organizat visatvis. Americii s-au alcios ta ANLIS Bureau, s-a romelit să-i alebie, ce e hardageria, am procesi, și ne-a găsit cu samisru, s-a spus, nici nu am mai mărtul de bas armat, când scali polițiele, viscați de reba. Am conferenția și asam de cali polițieli monețele obsa cartuelodan. Isini șesa nișnaui calbatone biarien, romlebit sa zogadoebis nișnolovan monapovar s-ar muatgenen sa polițio sakmianobași. Conferenția ze mohteba sau eteso practicis gaziareba. Conferenția și monețele obes ireben sa irtașoriso experte, bi romlebit cal polițiele ptan irtad isa upreben samumalu gamoțoebsa dăți insulaze. Საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური იაპონიის საელჩოს დახმარებით კიდევ ორ სახანძრო სამაშველო მანქანას მიიღებს. იაპონიის საელჩოში გამართულ ოფიციალურ ცერემონიაზე საგრანტო ხელშეკრულებას ხელი საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსმა და იაპონიის ელჩმა მოაწერეს. თემურ მღებრიშვილმა მიღებაზე დამსწრებს სიტყვით მიმართა და ელჩს მადლობა გადაუხადა. ახალი სახანძრო სამაშველო ავტომობილები განკუთვნილია როგორც ტყის, ასევე ურბანულ ხანძრებთან ბრძოლის წინააღმდეგ. მანქანების საჩხერის და დედოფლის წყაროს განყოფილებებში გადაწილდება. Să gândim că situația este martie, sunt sahur, sunt gata, sunt ma, orime, uradi, sahur, automankana, ce nu uriate, schramete, cel din acte, uradi, hanam, șumlop, tiapon, isael, ciostan, am fost gata, luba și gata, hurci, da, ramoteni, mi-am nici nu lovani proiecte, s-a garantat, s-a ris, sahur, mankane, vita, auto, kibir, azec, mi-a dat visar, gata, luba, sunt hoida, de timp, luba, gata, uhado, iapon, isael, ciostan, iapon, arhav. Japonia, ovul tu scuerci, udgas, cartul, halk, radgan, cartul, halk, italian, etil, gans, mobilia, iapon, ismi, mart, ce-mi tu stidi, პატევია იაპონელი ხალხის სახელით გადავწეთ სახანძრო მანქანები. 2024 წელს კახეთის რეგიონში 110 კილომეტრის გზის რეაბილიტაცია დასრულდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტი რეგიონში საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის 12 პროექტს და ნაპირსამაგრზე სტიქიის პრევენცია ლიკვიდაციის 4 პროექტს ახორციელებს. მათ შორის რეაბილიტაცია უტარდება ვაზიანი გომბორი თელავის გზის, ახმედა თელავი ბაკურციხისა და დედოფლისწყაროს სიღნაღის მუნიციპალიტეტთან დამაკავშირებელ მონაკვეთებს. საავტომობილო გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები და ასევე ნაპირსამაგრის სამუშაოები მთლიანობაში 16 ობიექტზე მიმდინარეობს სამუშაოები, საიდანაც 118 კილომეტრი ჩაუტარდება სარეაბილიტაციო სამუშაოები ჯამური ღირებულებით 178 მილიონი ყველა ობიექტზე. აქტიურად მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და მიმდინარე წლის ბოლომდე 110 კილომეტრი გზის რეაბილიტაცია დასრულებული იქნება. Aviacompania Georgian Airways a aprilinan zapkhulis sanavigatsio sezonze Tbilisidan pirdapir prenebs Europis 8 mimartulebit chesrulebs. Venashi, Parisshi, Nitsashi, Amsterdamshi, Munchenshi, Berlinshi, Milanshi da Larnakashi. Georgian Airways mushaobs Tel Avivis mimartulebit qoboldghiuri prenebis aghdgenazats. Aviacompania sheatskhadebi rom Europis mimartulebit pirdapir prenebi dghis saatebshi sruldeba rats mgzavrobistvis komfortulia. Aviabileti standartul tarifshi chedis chasaberebeli gargits.
Aviacompania Georgian Airways zapkhulis sakhalsa navigatsio sezonze Tbilisidan Evropis 8 mimartulebit sheasrulobs pirdapir prenebs. Qirashis samjer shesruldeba pirdapiri prenebi Amsterdamshi, Venashi, Nitsashi, Parishshi, Myunchensa da Milanshi, qirashi orjer Berlinshi da qoltghuri prenebi shesruldeba sakurorto khalak Larnakas mimartulebit. Evropis mimartulebis karta aviakompania mushaobs Tel Avivis mimartulebit prenebis aghdgenaze da akhalsa navigatsio sezonze igegmeba qoltghuri prenebis shesruldeba Tel Avivis mimartulebitats. Sesco electronului arcene bis informire bis campania sa jam. Sarceno administrația am campania arcene bam de celiț adna heurit adre daitsko. Ugagai marta urietas rva sam de șehodra informire bulia samas odzdati eta semetia muceveri. Electronului aparate bis demonstrația cu maștabit halhmra o adgile și marteba. Mohalaket șeța zlebubagut. Pira de dna hondro gurmușeovs electronului tehnologie. Am droistuis ca umartet ori atasrua sam de șehodra, da uke sama sodzdati atasemeti amurcevelia informire buli. Electronul aparatebis demonstrația etap obriva timarteba kwernis maștabit halhmraval adgilepsi. Metro sadgurepsi, justiții sahlepsi, mom sahurebi sagentos pilialepsi, aseti intensiuri, da am maștabit informire bivis campanii ca horcieleba u precedentua aramarto sakartoloși, aramet utroecic. Campania sarcinilor administrației s-a mocmet o gegmis mihedvit, da sauk eteso saertașoriso practicis gatualistinebit mimdinare obs. Tbilisis operasa da baletis teatrshi saopero momghrelis Lamara Ch'konia samokhalako Panashvili gaimarta. Panashvits teatzulkiani ojexis tserebi akhlobulebi da kolegebi esrebodnen. Tsombili solisti ukanasknal gzaze tashi dgatsiles is makhatas mtseralta da sazogado moghozeta panteonshi dagzales. Paliashvilis da ise Abesolomda Eteri Chaikovskis Iolanta Lamara Ch'konias ara erti tsnobili partia aks shesrulebuli. Lamara Ch'konia 1956-60-an tslebshi, qolo shemdeg uke 1968 tslina Zakaria Paliashvilis sakhlobis Tbilisis operasa da Balete teatri solisti iqo. 1968 წლებში კი იყო კიევის ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტი. 60-წლიანი კარიერის განმავლობაში მას არაერთი ჯილდო და წოდება აქვს მინიჭებული. ცნობილი საოპერო მომღერალი 93 წლის ასაკში გარდაიცვალა. Mis garaș, albat, mei, sui, verbic, nebodi, vinsuar. Man, talenti din roli itamașa, ce-mi-ți horebis, am zis armar toași, man mai, șeiz leba, it cuasro, gan macho, sai mi sotru, me sau pe romom gerali, am ptari, avim. Arat șeul lebrevi, rogurt mom gerali, rogurt pirov neba. Ei, kinis ledis davar, kme, diseti, hasiati, skali, oda. Ai martlat rot tavisi shromit gaitana da tavisi shromit gaaketa qualaferi. Didi da naglisia ra tkma unda, imidom rom gameureba ar arsebobs adamiani. Sheileba mimsgavsebuli iqos inme, magram isetive aravne ar ikneba. Ce-o bolă informația curierii, pirdapir eterși, e cu sa ați dat bun.